უხარიათ ბავშვებს ზარი, მიირთმევენ ხაჭაპურებს. ხარობს ყველა მეგობარი, გიოდ გაზდა სხვებს უყურებს. უცებ ვიღაც შეამჩნია, დაეკარგა მშიეს მადა, თავდახრილი იჯდა ნია და არ ჭამდა. გიო ფიქრობს მშიერ კუჭით, ეძალება პირის გემო, აზრი ტანჯავს ნიას უჭირს, საყვარელო გიო ჩემო. ვაჟი ჭამას ვეღარ ბედავს, გაკვეთილიც განახლდება, შიერს განა ყველა ხედავს, ცხოვრებაშიც ასე ხდება. სკოლა მორჩა უცდის დედას, საყვარელი ჩვენი ნია, ჩანთას ხსნის და ფურცელს ხედავს, კიდევ რაღაც შეამჩნია. ფურცელს იღებს დამის გარდა, ნეტავ კიდევ რას უყურებს. გულით კბილად შეუქანდა, ხედავს გოგო ხაჭაპურებს. იმ ფურცელზე ამის ჩამდებს, თურმე რაღაც დაეწერა. გვალოდინებს ნია ამდენს, არ გვიამბობს რა ეწერა. ცხოვრებაში ყველას ხვდება, ერთი გიო, ერთი ნია, და ღირსება მას ექნება, თუ ორივე შეამჩნია. წლები გადის, შვილიშვილთან ამბის თხრობა დააპირა. მოკალათდა ნია ბებო, წერის გახსნის ბუხრის პირას. უკვე მოხუცდა ნია ბებო და შვილიშვილს უყვება გარდასულ ამბებს. ჩანთა გავხსენ, არ მშიოდა, ჭამა სულაც არ მახსოვდა. კლავდა სურვილი მენახა, წერილი რას მიამბობდა. თავდახრილი დაგინახე, იყურებდი წამებს, წუთებს, ინტერესი მკლავდა ძლიერ, რა გიჭირს და რა გაწუხებს. თუ გამანდობ გიერთგულებ, შენზევ დარდობ თან გახსოვდეს. თუ არ გსურდეს ნურას მომწერ, არც მე მოგწერ არასოდეს. მაგრამ თუ კი მომწერ რამეს, დამიტოვე თუთის ძირას. ამ კვირაში მე ვერ ვივლი, წავიკითხავ იქით კვირას. ინტერესმა ამიტანა, ცუც ვატყობდი თანაც ვერას, ამოვიღე კალამი და შეუდექი ტექსტის წერას. მოწყენილი იმად ვიყავ, მომერია ძლიერ სევდა, წუხელ ღამით გავიგონე, საზღვარგარეთ მიდის დედა. ფიქრობს სახსაც განაახლებს, გამოგზავნის კიდეც ფულებს, მაგრამ ფული განაარგებს მშობლის ნატრულ შვილთა გულებს. დავწერე და შევინახე სკოლის გვერდით თუთის ძირას, იმედი მაქვს წაიკითხავს ის უცნობი იქით კვირას. ერთი წელი არ ვიცოდი, ვის წერდი და ვინ ამწერდა, მაგრამ მე ხომ ნუგეშობდით, დარდებს ძლიერ მიქარვებდა. ხან მე ვწერდი, ხან ის მწერდა, ვაბარებდით ისევ თუთას, რაღაც სითბო მეღვრებოდა, ნეტარებდი მე იმ წუთას. ახლა მოდი აქ შევჩერდეთ, დაიძინე ჩემო ბები, სხვა დროს კიდევ მომიყევი ნიაბებო ეგ ამბები. ფანჯარაზე კაკუნია, ბებო ნაზად გასწევს ფარდებს, გიო პაპა იღიმება, ბებო საწვდის წითელო არდებს. ბებო ხარობს გამოართვა, გიო პაპას ათი ვარდი, ფიქრობ ლექსი მოგეწონათ, თუ არა და აი დარდი.